მოგესალმებით ამ ეგრელოდან. ეხა მე ვიმყოფები ზუგდიდში. კერგოთ კი დადიანების სასახლეში. ჩემს ურგს უკან ხედავთ ახლა დადიანების სასახლეს, რომელიც არის პირველი ევროპული ტიპის სასახლე ისტორიული ოდიშის და დღევანდელი სამეგრელოს ტერიტორიაზე. დადიანების სასახლე მდებარეობს ზუგდიდში. სამუზეუმო კომპლექსი შედგება სამეგრელოს დედოფლის ეკატერინე ჭავჭავაძე დადიანისა და თავადი ნიკო დადიანის სასახლეებისაგან. კარის ეკლესიისა და დადიანების მიერ გაშენებული ბოტანიკური ბაღისგან, რომელიც აქვე მდებარეობს. ეს არის ბოტანიკურ მუზეუმში დაცულია მსოფლიო მნიშვნელობის ექსპონატები და სხვადასხვა სიწმინდეები, რომელსაც თქვენთან ერთად დავათვალიერებ. ეს არის დადიანების სასახლის ცენტრალური შესასვლელი. ჩემს ურგს უკან ახლა რა ნახატსაც ხედავთ თქვენ. ეს არის გერმანელი მხატვრის მიერ შესრულებული უნიკალური ნახატი, რომელიც ასახავს იმპერატორის მოგზაურობას კავკასიაზე. ამ დარბაზში ახლა სადაც მე ვიმყოფები, ჯვარხატებია ძირითადად გამოფენილი და მთლიანად ამ მუზეუმში 80,000-ზე მეტი უნიკალური ექსპონატი ნახე. ეს კი არის ოქროს ნიღაბი, რომელსაც მამაკაცის სახეა გამოსახული. და ეს ნიღაბი აღმოჩენილია ცაიშის ტერიტორიაზე. ეს ოქროს ნივთებიც აღმოჩენილია ცაიშის ტერიტორიაზე. ამ ხატს, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ჰქვია ცაიშის ჯვარცმა. ეს არის მოოქროვილი ვერცხლი და ამ ხატზე ასახულია 12 საუფლო დღესასწაული. ეს 17 საუკუნის ჩინური ვაზა, რომელიც სასახლეშია დაცული. ამ სივრცეში, რასაც ხედავთ, ეს ყველა საგვარეულო ნივთი ეკუთვნოდა დადიანებს. ყველა ორიგინალური ნივთია, რაც აქ არის წარმოდგენილი და სამუზეუმო ექსპონატად არის ქცეული. ეს კი არის 19 საუკუნის ჭაღი, რომელიც ამ სასახლეს ამშვენებს. ესეც ჯამი და ტოლჩა, ყვავილებით მოხატული, რომელიც არის გერმანული და წარმოადგენს 19 საუკუნეს. ესეც სამხედრო მუზეუმიდან იარაღები, რომელიც დადიანებს ეკუთვნოდათ. ამ მუზეუმში დაცული კოლექცია მოიცავს 19 საუკუნის მოქრომჭედლობის ნიმუშებს, ანტიკური საბერძნეთისა და ძველი კოლხეთის კულტურის ამსახველ არქეოლოგიურ მასალებს, ქრისტიანული სიწმინდეების დიდ კოლექციას, ავეჯს, იარაღს, საბრძოლო იარაღს, სამუშაო იარაღს, ჭაღებს, ჭურჭელს და ეს არის უნიკალური გაგრძელება მუზეუმში დაცული ნივთების. მე-19 საუკუნის ხელნაწერი წიგნები და სიგელგურჯები. აქ ინახება ნაპოლეონ ბონაპარტესა და დადიანების ბიბლიოთეკა, ევროპისა და აზიის საბრძოლო იარაღების ნიმუშები, ფერწერული ტილოები, ასევე ფრანგული, გერმანული, ჩინური, რუსული და სხვა წარმომადგენლობის როლის, ფაიფურის, ჭურჭლის, ჭურჭელი და სხვა ნივთები. ეხა კათრში რასაც ხედავთ, სწორედ ეს არის კარის ეკლესია, სადაც ეხლა მიმდინარეობს წირვა. რა შეეხება მუზეუმს? მუზეუმი დაარსდა 1921 წლის აპრილში სამეგრელოს მთავრის დავით დადიანის ძველი ნივთების საცავ საგანძურისა და სამეგრელოს ეკლესია მონასტრებიდან გადმოტანილი ქართული სიძველეების ბაზა.
Mm-hmm.